ჩამოვედი ბათუმში, აეროპორტთან მინდოდა თევზაობა, მაგრამ საცობები არის, ძალიან გადათხრილი არის იქ გზები და გადავწყვიტე რომ პორტში ვითევზავ თქო ისო და ისო. შევხედოთ რამე თუ იქნება. სტავრიდის იმედი მაინც მაქვს. Карась. Ну, конечно. Ide karas. Oh. Amat sezon tu mოვიდა კი არც ვიცოდი. ძაღლი. ბარაბულკაც არის. ეს წითელი მარაგვა სასწავლებს ახდენს. ეს კაი კარასი. შენიერი. Oh. Okay, so mal. Ana. Pues mato Berkeley da Maracuja წამოვიდა. არა უშო. ესეც იჭირება ჯერ. Ide karas. ახლა რამდენი ხანი ძლოს ჯერ არ გამომიცვლია რაც მოვედი ერთი ცალი მიგიასო. არა და ისე მალე ჭამენ ხოლმე რომ
მე ჯერ არ მეგონა თუ მოდიოდა ვაფშე კარას. მეგონა მარტო ბარაბულკა და სტავრი დაიდგა და. ხა ფოტოებს არავინ არ დებს არსად და ვეღარ გავიგე. აჰა. თქვი და შეჭამეს. Ну, кай зомის ბარაბულკა არის. ეგ კიდე კაი ზომა არა, შენ აქვს საბარაბულკა იგები. აუ, ამაზეც არის ძახიანო არ. აი, დავიდა გაი. ნო. მე ახსენე და მე მგონი კარას. როგორ არჩა? კოპლით? ხო, დუჯი მუ. მუ. კაი ზომა. ვერკლით ვცადოთ მეთქი. ყარებია ბერკლის ბარაბულკას. მოკლედ მოგესალმებით. ეს არის ანდრო მომავლიდან. უკვე თბილისში ვარ ჩამოსული და შავი ზღვის ვიდეო უკვე დამონტაჟებული მაქვს, გამზადებული მაქვს, გაშვებას ვაპირებდი და რამოდენიმე ჯგუფში თევზის ფოტოები რო ავტვირთე, ბევრმა მკითხა ძალიან რომ რა მონტაჟი არისო, რა სატყუარაზე იჭერდა, ანუ მსგავსი კითხვები ჰქონდათ ხო და გადავწყვიტე რომ ამ მთლიან ვიდეოში პატარა ჩანართი ჩამემატებინა. მონტაჟი არის სტანდარტული კლასიკური ჯიგრიგი, სადმე აქეთ გამოვიტან ვიზუალს, როგორ გამოიყურება. ზოგი იყენებს ჩებურაშკა ტყვით, ზოგი იყენებს წვეთი ტყვით, ან გრძელი ტყვიებით, მე როგორიც მიყვარს. ყველაზე კარგი დაცვა იმისათვის, რომ ქვებში არ გაგეჭედოთ თქვენი მონტაჟი. რაც შავ ზღვაზე ძალიან დიდი პრობლემა არის ხოლმე. ზაცეპებია და ბევრ სატყუარას კარგავ. ნუ, მაინც 100%-იანი დაცვა მაინც არაა, მაგრამ სულ არაფერს ეგრე ვთქვათ ჯობია. სატყუარად ვიყენებ ამ შემთხვევაში ამ ვიდეოში ძირითადად ვიყენებდი მარაკიოს ისომეს, power ისომე თუ რაღაცა ქვია მე მგონი, იმიტაცია არის თურქული ჭიის თუ ზღვის ჭიის თუ რასაც ეძახიან რა. პატარა ნაჭერი უნდა აიღოთ. ან მე მგონი რომ დიდად ფერს არ აქვს მნიშვნელობა. ნუ რაღაც სიტუაციებში ხო რომელიღაცა ფერი აჯობებს, მაგრამ მაინც ეგეთი კრიტიკული
რავი, არ მგონია რა. ამ შემთხვევაში მე მქონდა აგურისფერი ისეთი წითელი. საუკეთესო შედეგისთვის ვაჭრით პატარა ნაჭერს იმხელას, რომ ნემსკავზე ზუსტად დაეტიოს. ან აი ოდნავ ზედმეტი იყოს რა, აი რაღაც 5% გარეთ გამოდიოდეს ანამე ეგეთი რა. ძალიან გრძელი არ დავუტოვოთ, იმიტომ რომ მე თევზი კბიჩავს და სატყუარას კბიჩავს და ნემსკავამდე არ მიდის და ანუ ფუჭი ჩართმები გექნება ძალიან ბევრი. ანიმაცია მაგას არანაირი არ ჭირდება სტანდარტული სილიკონებისგან განსხვავებით, ამიტომ ვაცმევთ ზუსტად ნემსკავის ზომა. არ ვიცი, მეტი რა მოგიყვეთ. რაც ვიცოდი და რასაც ვიყენებ, ეგ არის და აწი, რავი, დამიკომენტარეთ და გამაგებინეთ თუ გამოგადგათ ეს ჩემი რჩევები და თუ დაგაჭერინათ თევზი მხოლოდ უკეთესი. წარმატებები გავაგრძელოთ ვიდეოს მეორე ნაწილი, დღე მეორე. ეს ერთი ბარაბულკა. მოიმედია იქნება კიდე. ოპა, კარასიც მოვიდა. გადავჭიროთ ლიგარი. აი ზონა არის რა. ურა, კაი კარასია ბიჭო. აი კარასი ჩემი კაი. რა კარასები მოდის. Daniel. Chico, es argumento.
წამოდე